გამგებლის ახალი ინიციატივა, რომელიც კვირაში ერთხელ ტყიბულის მუნიციპალიტეტის გარკვეული პრობლემული მონაკვეთის გაცნობას ითვალისწინებს, აქტიურ ფაზაში შევიდა. მორიგი გასვლითი სამუშაო დღე რობიზონ გვენეტაძემ ქალაქის შემდეგ უკვე სოფლებში დაგეგმა. 7 ოქტომბერს მუნიციპალიტეტის გამგებელი ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოთა სხვა წარმომადგენლებთან ერთად გურნის თემში იმყოფებოდა და სოფლის მხარდაჭერის პროგრამით იქ მიმდინარე სამუშაოები და დასრულებული ინფრასტრუქტურა სტრუქტურული ობიექტები დაათვალიერა. აღნიშნული პროგრამის წელს გურნასა და მის სოფლებში 12 სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდება. მიმდინარე წლის ოქტომბრის ბოლოს დასრულდება ასევე გურნის საჯარო სკოლის წინ არსებული სკვერი, სადაც სამუშაოები უკვე დაწყებულია. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებშივე მოხდა სასმელი წყლისათვის ჭის მშენებლობა, რომლის სიღრმე 9 მეტრს აღწევს. ეგრეთ წოდებულ ნაჭიშკრების უბანში სასმელი წყლის პრობლემა მცხოვრებლებს დიდხანს აწუხებდათ. ამ ჩვენ უბანში ნაჭიშკრები ქვია ამ უბანს, ყველა იმაში სამსახურში იქ მიდიოდნენ, კაქსალახს აგერსვამდნენ, ეგერსვამდნენ. მე მაგალითად მაყოფილი ვარ, მოვესწარი შვილობა. მუნიციპალიტეტის გამგებელი ამ დღეს გურნის მოსახლეობასაც შეხვდა და მათი პრობლემებით დაინტერესდა. რობიზონ გვენეტაძე კისორეთის მცხოვრებლებსაც ესტუმრა და მათგან ის საკითხები მოისმინა, რომელიც სოფელს ყველაზე მეტად აწუხებს. მუნიციპალიტეტის გამგებელი მათ კომპეტენციისა და შესაძლებლობის ფარგლებში არსებული პრობლემების მოგვარებას დაჰპირდა. აქვე მან უკვე დასრულებული გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები მოინახულა. მოყოფილი ვართ, ცოტა რა, აბა მანქანები დანტროული ვიყავით, გვერდები გვენტროა და გზაზე რომ მივდიოდით. ეხლა კარგი შედარება არ არის, რაც ეს გაკეთდა ახლა და რობიზონ გონეტაძე ამ დღეს სოფლის მხარდაჭერის პროგრამით განხორციელებული კიდევ ერთი ობიექტი დაათვალიერა. აღნიშნული პროგრამით სოფელ ბობოტში გზის გარკვეულ მონაკვეთზე ბეტონის საფარი გაკეთდა. ყველა კმაყოფილი ვიყავით, ნებისმიერი ადამიანს უნდა წამდეს იგი, რომ ხელმძღვანელობა მოვიდა ისეთი, რომელიც ჩვენსკენ იხედავს. ჩვენ შეგვიძლია ვიამაყოთ იმითი, რომ ყავს ხელმძღვანელობა, დაგჭირდება რამე, მივალთ გვემსახურება და გავიკეთეს. არა, ჩვენ თავრობაკი არ შევინახავთ, ჩვენ ჩვენი თავი შევინახოთ და ჩვენ უნდა გავამძლეოთ ხელი და ვიმუშაოთ. ყველას ამას მოუწოდებ, ყველას, ნებისმიერ ვინც არ უნდა იყოს, ვინც შრომობს აქ. შეხვედრები, რაც ტარდებოდა ის ადამიანებთან და მოსახლეობასთან, ის არ ვთავრდება. ჩვენ დავპირდით, რომ არჩევნების შემდეგ გავაგრძელებთ მათთან შეხვედრას. პერიოდში, სანამ ვაყალიბებით ამ გუნდს, ქალაქი მოვიცვით, ცენტრალური ნაწილი თავისი პრობლემებით და პირველი გასვლა, როგორც ჰქონდა გაწერილი, მოახდინეთ გურნის თემში. ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ თემში არჩევნების მოგება, სადაც ქართულ ოცნებას არცერთ არჩევნებში გამარჯვება არ ქონა მოპოვებული. გურნის თემში ამ წუთას, ამჟამად მიმდინარეობს სოფლის მხარდაჭერის პროგრამის 12 მიმართულებით, პროგრამა 12 მიმართულებით. ამ 12 მიმართულებით დაწყებულ პროგრამას 80% 8-9 ესე პუნქტი მთლიანად დამთავრების სტადიაშია. დარჩათ, ესე იგი, დრო ოქტომბრის ბოლომდე. ეს დრო ეხლა ჩვენ მდგევართ ადგილას, სადაც შენდება სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე სკვერი. ოქტომბრის ბოლომდე აქვთ ამათ ვადა, ვადაში ეტევიან. ყველა პროექტი გადავამოწმეთ, ნახეთ, გაიყვანეს ყველაზე მაღალ ადგილას სოფლის, სადაც საერთოდ ვერცი ოცნებებდა ადამიანი წყლით სარგებლობას. ძალიან ნახეთ ბეტონის საფარიანი გზების მდგომარეობა, როგორ იგება. ჩართულობა მაღალი სოფლის მოსახლეობიდან, ინტერესია მაღალი და შევხვდი ადამიანებს. მუნიციპალიტეტის გამგებელი სოფელ გურნაში გაბადაძეების ოჯახსაც სტუმრობდა და მათი მდგომარეობით დაინტერესდა. ორსულიანი ოჯახი ერთ-ერთია გურნის მცხოვრებლებს შორის, რომელსაც სოციალური დახმარება უკვე მეორედ მოუხსნეს. ოჯახის უფროსი ავადაა და შრომის უუნაროა. არც მისი მეუღლე მუშაობს და საპენსიო ასაკიც არ აქვთ. ოჯახი წლებია ხის სახლში სიცოცხლისთვის საშიშ პირობებში ცხოვრობს. 2013 წლის თებერვლიდან რომ დამენიშნა თებერვალი, მარტი, აპრილში მივიღე და უკვე 26 აპრილს რომ მოვიდა კომისია, მის მერე საერთოდ აღარ მიმიღია. 2007 წელში მქონდა კიდე 4 თვე.
თორმეტი ლარობა რო იყო მაშინ მე და ჩემქმარს ორი სული ვიყავით და მაშინაც 4 თვეზე მომიხსნა და ახლა 3 თვეზე მომიხსნა რა არის პრობლემა რა შედავე ნახანი რა არის ამისანა მე მაინც არ ვიცი დღის ბოლოს რობიზონ გვენეტაძე გურნის საჯარო სკოლაში იმყოფებოდა რომელიც მან სკოლის დირექტორთან და სხვადასხვა სამსახურის უფროსებთან ერთად დაათვალიერა სკოლა გარემონტებულია და სასწავლო პროცესის წარმართვისათვის იქ ნორმალური პირობებია თუმცა 400 მოსწავლეზე გათვლილ შენობაში განათლებას მხოლოდ 50 მოსწავლე იღებს